Mașin, meeting-is, munatsileebis sakhit, chven gvinda, oriode sitqvit mimartot, sakartvelos im khelisupalt, romeltats khelvitsipeba, patoni Vladimir Vakhanias, gverdit goma. Andenat, vtkhovt, tsavgitkhot, dghevandeli, ase rotkat, meeting-is dadgenileba. Საქართველოს მოქალაქის აკადემიკოს ვლადიმერ ვახანიას მხარდამჭერი მიტინგის მონაწილეთა გადაწყვეტილება. Სრულიად უკანონოდ დაირღვა ვლადიმერ ვახანიას კონსტიტუციური უფლებები შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელთა მიერ, რომელიც გამოიხატა საქართველოს და რუსეთის პასპორტების და პირადი ტელეფონის ჩამორთმევით 2008 წლის 12 ოქტომბერს თბილისის აეროპორტში, რამაც მას მიაყენა მატერიალური და მორალური ზიანი. მიუმართავთ საქართველოს პრეზიდენტს ბატონ მიხეილ სააკაშვილს, პირადად ჩაერიოს აკადემიკოს ვლადიმერ ვახანიას მიმართ შექმნილ პრობლემების გარკვევაში და უმოკლეს დროში მიიღოს შესაბამისი ზომები მისი მოქალაქეობრივი უფლებების აღსადგენად. მიტინგის მონაწილეთა სახელით ამ მიმართვას ხელს აწერენ: ვახტანგ კვარაცხელია, ფილოსოფიის მეცნიერებათა კანდიდატი, დოცენტი; მურმან ნაჭყებია, საზოგადოება ზუგდიდელის თავმჯდომარის მოადგილე; ალექსი ხურწკაია, ზუგდიდის მეოთხე საშუალო სკოლის დამსახურებული პედაგოგი, პედაგოგიკის მეცნიერებათა დოქტორი; ზამირა ხადუა, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი; გენო თოდუა, სოფლის მეურნეობათა დოქტორი, პროფესორი; ვალერი კოვალიოვი, სოფლის მეცნიერებათა კანდიდატი, დოცენტი; რევაზი ცაავა, საზოგადოება ზუგდიდელის პრეზიდიუმის წევრი; მამანტი ძაძამია, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, აკადემიკოსი; ვაჟა ეგრისელი, პოეტი, აკადემიკოსი; ვაჟა ფშაველას პრემიის ლაურეატი, საქართველოს ეროვნული აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი; აკაკი გასვიანი, საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის და ფაზისის აკადემიების აკადემიკოსი. ძვირფასო მეგობრებო, ალბათ ჩვენ ყველა აქ მყოფნი მხარს დავუჭერთ, ხელს მოვაწერთ ამ გადაწყვეტილებას. პატივსაცემულო ჩემო თანაქალაქიელებო, დიდი მადლობა მობრძანებისათვის, დიდი მადლობა მხარდაჭერისათვის და მე მგონია ყოველთვის იზეიმებს ის, რაც ადამიანის, ასე რომ ვთქვათ, სახეს წინ წარუძღვა და ბატონი ვახანია ჩვენი ქალაქის სასიყვარულო კაცი, რომელსაც დაუდექეთ გვერდით, აი ეს ჩვენ შემდგომშიც გვექნება დავშვათ მის მიმართ და სხვების მიმართაც, თუ ვინმე დაირღვევა ვინმეს უფლებები, ადამიანის უფლებები, რომ გვერდით დაუდგეთ. კარგად ზანდებოდეს. დიდი მადლობა ყველას, ღმერთს შევამედროთ კიდევ ერთხელ საქართველო. შენამდე შენი თავ მაღდი ღმერთო, მარადისია რაც გითესია, წმინდა სამეფო და ერთადერთო, კვლავ მოგივლინე ხალხთა მესია, თორემ აყროლდა ეს დედამიწა, ურჯულოება გასცდა ნაპირებს სატანამ, ღმერთი ხალხს დაარიცხა და ცისფეხეთი გახდა საკირე. გვედრებ, მოგვაპყართ ხვარი და ხური, ისევ იხსენი შენი ქმნილება, ლაზარე.